პარლამენტში მინისტრობის კანდიდატების მოსმენა მიმდინარეობს, სადაც სოფლის მეურნეობის, ინფრასტრუქტურის, ეკონომიკისა და ფინანსთა მინისტრობის კანდიდატები იმყოფებიან. კარგით. მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო. ძალიან გთხოვთ, დაწყნარდით. როგორც მოგეხსენებათ, პარლამენტში მიმდინარეობს თავრობის დამტკიცების პროცედურა. ამ პროცედურის ფარგლებში დღეს არის ხუთი კომიტეტის გაერთიანებული სხდომა. ეს კომიტეტები გახლავთ: დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის, აგრარულ საკითხთა, გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების, რეგიონალური პოლიტიკისა და თვითმმართველობის და საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტები. დღის წესრიგში არის ერთადერთი საკითხი: საქართველოს პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის ირაკლი კობახიძის მიერ საქართველოს პარლამენტისათვის წარდგენილი მთავრობის შემადგენლობისათვის დობის გამოცხადების საკითხი და სამთავრობო პროგრამაც მხოლოდ შვიდობით, ღირსებით, კეთილდღეობით ევროპისაკენ. ჩვენ შემთხვევაში ხუთ პროფილურ კომიტეტზე მობრძანებული არის 4 მინისტრობის კანდიდატი. ესენი ბრძანდებიან: ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო ბატონი ლევან დავითაშვილი, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო ბატონი დავით სონგულაშვილი, რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო ბატონი ირაკლი ქარსელაძე, ფინანსთა სამინისტრო ბატონი ლაშა ხუციშვილი. სანამ გადავალთ განხილვაზე, კომიტეტებს თხო დღის წესრიგის დამტკიცებას. დავიწყოთ ჩვენი კომიტეტით. დღის წესრიგი წარმოვადგინეთ, გთხოვთ, კორუმი გვაქვს, საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტს გთხოვთ დავამტკიცოთ დღის წესრიგი. მადლობთ. მოგესალმებით. გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტშიც კორუმი გვაქვს, კომიტეტის წევრებს გთხოვთ, რომ დაუჭიროთ წარმოდგენილ დღის წესრიგს მხარი. დიდი მადლობა. მოგესალმებით კოლეგებო, მივესალმები სტუმრებს, მინისტრობის კანდიდატებს. როგორც ჩემო კოლეგა მოგვახსენა, ჩვენც ანალოგიურად ერთი საკითხი გვაქვს დღის წესრიგში და აგარო საკითხთა კომიტეტის წევრებს მინდა გთხოვოთ დაუჭიროთ დღის წესრიგს მხარი. დიდი მადლობა. ბატონო შოთა. რა, მოგესალმებით მეგობრებო. ეკონომიკის კომიტეტში ფორუმი გვაქვს და გთხოვთ აგნიშნოს საკითხს და დაუჭიროთ მხარი. მადლობთ, ბატონო ირაკლი. მოგესალმებით, რეგიონალური პოლიტიკისა და თვითმმართველობის კომიტეტი შეკრებილია, ფორუმის სახეზე გვაქვს. გთხოვთ, რომ დღის წესრიგში წარმოდგენილ საკითხს უხაროთ გენჭი, ვინ არის მომხრე, დავამტკიცოთ დღის წესრიგი. მადლობთ, საკითხი გადაწყვეტილია. დიახ. მადლობთ. მზადა ვართ კომიტეტის მუშაობისათვის. გთავაზობთ რეგლამენტს, რომ შემდეგი რეგლამენტით ვიმუშაოთ. ბატონ მინისტრობის კანდიდატებს გთხოვთ 15 წუთიან რეჟიმში, თუ ცოტა გადაცდება ან ადრე იქნება არ აუშავს, 15 წუთიან რეჟიმში თავიანთი პროგრამა წარმოადგინონ ყველანმა და შემდეგ იქნება შეკითხვები. შეკითხვების შემდეგ პასუხები და თუ ენას დაზუსტება იქნება კიდევ ერთხელ შეკითხვა. აი ასეთი რეგლამენტით ვიმუშაოთ, თუ ყველანი თანახმახართ. კარგი. მაშინ დრო რომ არ დავკარგოთ, იმ თანამედროვეობით მიყვები, რაც წარმოდგენილი იყო. პირველი გთხოვ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო ბატონი ლევან დავითაშვილი. გთხოვთ, ბატონო ლევან. ქალბატონებო და ბატონებო, პატიცემულო დეპუტატებო, მოგესალმებით. მოხარული ვარ 11 მოწვევის პარლამენტის წევრებს ჩვენი ქვეყნის მთავარი ეკონომიკური ტენდენციები და პერსპექტივები გაგაცნოთ. ქვეყანაში კვლავ გრძელდება ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში დაფიქსირებული პოზიტიური ეკონომიკური ტენდენციები, ზრდის სწრაფი ტემპი მეტყველებს ჩვენი ხელისუფლების კარგად გააზრებულ თანმიმდევრულ სწორ და ეფექტიან ხედვასა და პოლიტიკაზე ეკონომიკის პრაქტიკულად ყველა დარგის მიმართულებით. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ მსოფლიო ეკონომიკური მიმახილვის ფარგლებში გამოქვეყნებული შეფასებების და პროგნოზების მიხედვით მიმდინარე წელს და საშუალო ადიან პერსპექტივაში საქართველოს ეკნება ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდა ფართო რეგიონის და ევროპის ქვეყნებს შორის. საქართველოს ეკონომიკამ ნათლად აჩვენა მდგრადობა, როგორც საგარეო შოკების, ისე
საშინაო გამოწვევების მიმართ, როგორც პანდემიის, ისე უკრაინაში მიმდინარე ომის მიუხედავად საქართველოს ეკონომიკა სტაბილური ზრდის და ფუნდამენტური მაკროეკონომიკური პარამეტრების გაუმჯობესების ტენდენციას აჩვენებს. საქართველოს მთავრობის ეკონომიკური პოლიტიკის ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტს ქვეყნის მაკროეკონომიკური სტაბილურობა წარმოადგენს. 2022 და 2023 წლებში დაფიქსირდა ორნიშნა ეკონომიკური ზრდა, 2021 და 2022 წლებში 23 წელს ეკონომიკური ზრდა 7.8% შეადგინა, მაღალი ეკონომიკური აქტივობა მიმდინარე წელსაც გრძელდება და როგორც უკვე ზემოთ მოგახსენეთ, იანვარ-სექტემბრის მონაცემებით ეკონომიკურმა ზრდამ 9.9% შეადგინა. მნიშვნელოვანია, რომ ბოლო ორი წლის განმავლობაში მაღალი ეკონომიკური ზრდის პარალელურად დაბალია საქართველოში ინფლაციის მაჩვენებელი, შაშენეს იყო 2.2%, ხოლო მიმდინარე წლის ოქტომბერში 0.3%-ს გაულტოლდა, რაც თავარია მაღალი ეკონომიკური ზრდა მოსახლეობის სოციალ-ეკონომიკურ მდგომარეობაზე აისახება, მათ შორის 2023 წელს უმუშევრობის დონე 16.4%-ამდე შემცირდა, უმუშევრობის შემცირების ტენდენცია ასევე 24 წელს გაგრძელდა და სამ კვარტალში საშუალოდ მან მინიმუმი 13.8% შეადგინა. რაც შეეხება სიღარიბეს, გასულ წელს სიღარიბის აბსოლუტურ ზღვარს ქვემოთ ყოფ მოსახლეობის წილი ასევე ისტორიულ მინიმუმამდე 13.8%-ამდე შემცირდა და მხოლოდ 3 წლის განმავლობაში 350.000-ს მეტმა ადამიანმა დააღწია თავის სიღარიბეს. აღნიშნული პოზიტიური დინამიკის მიუხედავად სიღარიბე კვლავ მნიშვნელოვან გამოწვევად რჩება. მომდევნო წლებში მაკროეკონომიკური პოლიტიკის ჩარჩოს გაძლიერების მიზნით მთავრობის მიერ გატარებული პოლიტიკა უზრუნველყოს მაღალი ეკონომიკური ზრდის დინამიკის შენარჩუნებას. შედეგად, ჩვენი პროგნოზით 28 წლისთვის მთლიანი შიდა პროდუქტი 130 მილიარდ ლარს გაუტოლდება, მშპ ერთ სულ მოსახლეზე 35000 ლარამდე იქნება, ხოლო ეკონომიკური ზრდა შექმნის შესაძლებლობას თანდათან შემცირდეს სხვაობა საქართველოსა და განვითარებადი ქვეყნების ცხოვრების დონეებს შორის. დოლარებში $13,000 უნდა გადააჭარბოს ჩვენ კლიენტმა შიდა პროდუქტმა ერთ სულ მოსახლეზე. ამასთან მაღალი ეკონომიკური აქტივობის და სტრუქტურული გაუმჯობესების პარალელურად ქვეყანაში დამატებით 200.000-ზე მეტი სამუშაო ადგილი შეიქმნება, ასევე გაგრძელდება სიღარიბის შემცირების ტენდენცია და 28 წლისთვის ის 4%-ამდე შემცირდება. სიღარიბეს ჩვენი პროგნოზით დამატებით 200.000-ზე მეტი 190.000-ამდე ადამიანი დააღწევს თავს. ბიზნეს გარემოს მუდმივი გაჩასაღების და სულყოფის მიზნით გავაგრძელებთ ქმედითი და ეფექტიანი ნაბიჯების გადადგმას ბევრი მიმართულებით, ეკონომიკური რეფორმების მიმართულებით. ასევე ძალიან აქტიურად ვიმუშავებთ მომავალი წლების განმავლობაში ევროკავშირის წევრობის კანდიდატების ევროკავშირის წევრობის კანდიდატობის სტატუსიდან გამომდინარე საქართველო პირველად შეუერთდა ევროკომისიის მიერ წევრობის კანდიდატი ქვეყნებისთვის შემუშავებული მეთოდოლოგიით ეკონომიკური რეფორმების საშუალო ვადიანი პროგრამის მომზადების პროცესს ჩვენ დათხოვადაში. მიმდინარე წელს 15 იანვარს წარმოადგენთ ევროკომისიას ეკონომიკური რეფორმების პროგრამა 24-26 წლებისთვის. აღნიშნული მიმართულებით აქტიურად გაგრძელდება მუშაობა მომდევნო წლებშიც, გაგრძელდება სტრუქტურული ეკონომიკური რეფორმების განხორციელება, კერძოდ აქტიურად გაგრძელდება კაპიტალის ბაზრის, სახელმწიფო საწარმოების, ენერგეტიკული და წიაღის სექტორების რეფორმები. ეს რეფორმები უზრუნველყოფს ეკონომიკური ზრდის პოტენციური დონის დაჩქარებას, მასევე მდგრადი და გრძელვადიანი ეკონომიკური ზრდისთვის ეკონომიკური სტრუქტურის ჩამოყალიბებას და რაც თავარია პროდუქტიულობის დას. ჩვენს ერთ-ერთ პრიორიტეტს კერძო სექტორის განვითარება და სამეწარმეო პოტენციალის მაქსიმალური დათვისება წარმოადგენს. სახელმწიფო პროგრამის საწარმოო საქართველოს ფარგლებში ჩვენ უკვე მნიშვნელოვანი მიღწევები გვაქვს. 700-ზე მეტი ახალი საწარმო შეიქმნა, 800 საწარმო გაფართოვდა და გადაიარაღდა. სესხის პროცენტის სუბსიდირების პროცესში 2600-ზე მეტ საწარმო მიიღო მონაწილეობა, ასევე ჯამურად საინვესტიციო მოცულობამ 4.8 მილიარდ ლარს გადააჭარბა და აღნიშნულ პროექტების ფარგლებში 53.000-ზე მეტი ადამიანი დასაქმდა. ასევე ჩვენ ქონა მიკროგრანტების პროგრამა, საკრედიტო საგარანტიო მექანიზმი, სხვადასხვა მექანიზმები, რომლებშიც ასევე 16.000-ზე მეტი ადამიანი დასაქმდა. წარმოების ხელშეწყობის და განვითარების მიზნით შემდგომ წლებში შემდეგი ნაბიჯები გადაიდგმება: გაფართოვდება ბიზნესის მხარდაჭერის სახელმწიფო პროგრამები, ტრადიციულ მხარდაჭერის მექანიზმებთან ერთად კომპანიების საინვესტიციო რესურსის ალტერნატიული ფინანსური ინსტრუმენტების გამოყენებით ახალი რესურსების მოზიდვის საშუალება ექნება, ჯამურად აწარმოებს საქართველოს ფინანსური
რესურსებზე ხელმისაწვდომობის მხარდაჭერის პროგრამი 11000-ზე მეტი საწარმო ისარგებლებს, მეწარმე სუბიექტი ისარგებლებს, შეიქმნება 5000-ზე მეტი ახალი მეწარმე სუბიექტი და მხარდაჭერილი პროექტების ფარგლებში 70000-ზე მეტი ადამიანი დასაქმდება. მეწარმეობის მხარდაჭერის პროგრამების დაფინანსება გაიზრდება 20 წელიწადში 1.5 მილიარდს გადააჭარბებს სახელმწიფოს მხრიდან მხარდაჭერა, ფინანსური მხარდაჭერა. ქვეყანაში სრული მასშტაბით ამოქმედება რეგიონული საკონსულტაციო ცენტრების ქსელი, რომლის მეშვეობითაც 12000-ზე მეტი მეწარმე ისარგებლებს კაპიტალის ბაზრის ეფორმის ფარგლებში. ამ პროგრამის, ანუ აწარმოე საქართველოს ფარგლებში ჩვენ დავიწყებთ სასესხო ფასიანი ქაღალდების გამოშვების მხარდაჭერის პროგრამას 25-28 წლებში 100-მდე ემისიის მხარდაჭერა მოხდება და 3 მილიარდ ლარზე მეტი საინვესტიციო რესურსის მობილიზება შევძლებთ. სახელმწიფოს ხელშეწყობით და უშუალო მონაწილეობით ამოქმედება 3 კერძო კაპიტალის საინვესტიციო ფონდი, რომელთა ჯამური მოცულობაც 200 მილიონ ლარამდე იქნება. შეიქმნება აქტივებზე დაფუძნებული დაფინანსების პლატფორმა, ამმართლებით 4 წლის განმავლობაში 10 მილიარდ ლარზე მეტი ფინანსური რესურსის მობილიზება მოხდება. საქართველოში ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს შექმნით საფუძველი ჩაიყარა ინოვაციების და ტექნოლოგიების მიმართულების პრაქტიკულად ახალ მიმართულებას სახელმწიფოს მხრიდან მხარდაჭერა პოლიტიკამ, რომელიც საერთაშორისო IT კომპანიების საგადასხადო შეღავათებს მოიცავდა. ბოლო წლებში მნიშვნელოვნად გაზარდა კომპიუტერული და საინფორმაციო მომსახურების ექსპორტი, რომლის სწრაფი ტემპით ზრდა 2017 წლიდან დაიწყო. 23 წელს აღნიშნული მაჩვენებელი უკვე 800 მილიონ დოლარამდე იყო, 2016 წელთან შედარებით 29-ჯერ გაიზარდა. ქვეყანაში შეიქმნა ინოვაციური სტარტაპების დაფინანსების პროგრამა, რომლის ფარგლებში 18 წლიდან დღემდე 100-150000 ლარიანი გრანტები დაფინანსა 250-მდე სტარტაპი, ჯამში 44 მილიონი ლარის ოდენობით, რომლებმაც შეძლეს 500 მილიონ ლარზე მეტი კერძო ინვესტიციის მოზიდვა და შექმნეს 4000-ზე მეტი სამუშაო ადგილი თანეს მაღალტექნოლოგიურ სფეროში. ინოვაციების და მაღალი ტექნოლოგიების სხვადასხვა დარგში ფართო დანერგვის, ეკონომიკის დამატებითი სტიმულირების და სწრაფი განვითარების უზრუნველყოფის მიმართულებით მიზნით ჩვენ დავიწყებთ საკანონმდებლო დონეზე ინოვაციური სტარტაპის, ინოვაციური მცირე და საშუალო საწარმოს და R&D კომპანიების სტატუსების განსაზღვრას, ამოქმედება მნიშვნელოვანი საგადასახადო შეღავათები სამივე კატეგორიის კომპანიებისთვის. 25 წლიდან ამუშავდება სრულად ახალი სრულმასშტაბიანი აქსელერაციის ახალი პროგრამები, რომლის ფარგლებშიც ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო უზრუნველყოფს წლიურად 160-ზე მეტი სტარტაპის მომზადებას და დაფინანსებას. ასევე გაგრძელდება საერთაშორისო ტექნოლოგიური კომპანიების ხელშეწყობა, ქვეყანაში მოზიდვა, ასეთი 100-ზე მეტი კომპანია მუშაობს დღეს და 10000-ზე მეტ ასევე მაღალ შემოსავლიან სამუშაო ადგილს ქმნის. 2025 წელს ქუთაისში გაიხსნება საქართველოში პირველი ტექნოლოგიური ხაბი, რომელიც მოიცავს ტექნოლოგიურ პარკს, ლაბორატორიებს, საკონსულტაციო ცენტრს, მიკრომცირე საშუალო მეწარმეობისთვის, ინტერაქციულ სამეცნიერო მუზეუმს, ხელოვნური ინტელექტის კომპეტენციის ცენტრს, საერთაშორისო ტექნოლოგიური კომპანიის ოფისებს, ტუმოს კრეატიული ტექნოლოგიების საერთაშორისო ცენტრს, რომელიც 11 საგანმანათლებლო მიმართულებას აერთიანებს. გარდა ამისა, გაგრძელდება საგანმანათლებლო პროგრამების განხორციელება, რომელიც შესაძლებლობას მისცემს ჩვენს ახალგაზრდებს დაეუფლოს თანამედროვე ტექნოლოგიურ ცოდნას. დღეისათვის საქართველოს მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე თავისუფალი საგარეო სავაჭრო პოლიტიკა აქვს, რაც გამარტივებული საგარეო ვაჭრობის რეჟიმს და საბაჟო პროცედურებს გულისხმობს, ასევე დაბალ საიმპორტო ტარიფებს. 2023 წელს 2019 წელთან შედარებით საქონლის ექსპორტი ამ პოლიტიკის შედეგად 60%-ით გაიზარდა, ხოლო სავაჭრო ბრუნვა 63%-ით გაიზარდა. თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებები ჩვენ გვაქვს ორ უდიდეს ეკონომიკასთან, ჩინეთთან და ევროკავშირთან. საგარეო სავაჭრო ურთიერთობების განმტკიცების მიზნით საქართველოს მთავრობა გააგრძელებს საექსპორტო ბაზრების დივერსიფიკაციის მიმართულებით აქტიურ მუშაობას, რაც ხელშეუწყობს საერთაშორისო ბაზრებზე ქართული პროდუქციის ხელმისაწვდომობას, ასევე ქვეყნის ეკონომიკური პოტენციალის კიდევ უფრო გაზრდას. მოლაპარაკებები უკვე დასრულებულია მიმდინარე წელს და 25-ში ხელი მოეწერება სამხრეთ კორეასთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებას. განხორციელდება ინდოეთსა და ისრაელთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების გაფორმების მიზნით წარიმართება მოლაპარაკებები, ასევე სპარსეთის ყურის ქვეყნებთან თავისუფალი ვაჭრობის
შეთანხმების გაფორმებასთან დაკავშირებით დაიწყება შესაბამისი მოლაპარაკებები, ასევე მოლაპარაკებები გვექნება თავისუფალ ვაჭრობაზე სერბეთთან. ტურიზმი ჩვენი ეკონომიკის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სექტორია, შესაბამისად მისი გაძლიერება და ამ კუთხით ქვეყნის პოტენციალის ამაღლება მნიშვნელოვან პრიორიტეტს წარმოადგენს. 23 წელს ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები რეკორდული იყო, 4.1 მილიარდ დოლარს გადააჭარბა. მიმდინარე წელსაც ჩვენ 4.4 მილიარდ დოლარს ველოდებით ტურიზმიდან შემოსავლებს. ქვეყნის კურორტების განვითარების მიზნით მოხდა უკვე 200 მეტი კურორტისა და საკურორტო ადგილის განვითარების პოტენციალის შესწავლა. შეირჩა ბუნებრივი რესურსებით გამორჩეული 60 მეტი ტურისტულად მიმზიდველი ადგილი, რომლებზეც ტექნიკური ეკონომიკური მიზანშეწონილობის კვლევების მიხედვით მოხდება კურორტების განვითარება. აღსანიშნავია, რომ საქართველომ პირველად მიმდინარე წლის სექტემბერში უმასპინძა ტურიზმის მსოფლიო დღეს, ეს მისი თემა იყო ტურიზმი და მშვიდობა. ასევე უმაღლეს დონეზე უმასპინძა არაერთ საერთაშორისო მასშტაბურ ღონისძიებებს, როგორიც არის მსოფლიო ჩემპიონატი ბაკურიანში ფრისტაილში, სნოუბორდსა და ფრისკიში, ასევე კურორტ თეთრულზე ფრირაიდის მსოფლიო ტურს, ახალგაზრდული მსოფლიო ჩემპიონატი სნოუბორდში, არაერთი სხვა მნიშვნელოვანი ღონისძიება, რომელიც ქართულ სამთო სათხილამურო ინფრასტრუქტურის პოპულარიზაციას უწყობს ხელს. ჩვენ სამთო სათხილამურო კურორტების განვითარების მიზნით გავაგრძელებთ მუშაობას. დამატებით მოეწყობა ახალი ინფრასტრუქტურა. იცით, რომ მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურა გათვალიანების მიმართულებით, როგორც ბაკურიანში, ისე გუდაურში, ახალი ტრასები და ახალი საბაგირო გზები უკვე მოწყობილია. მომავალ 4 წლიან პერიოდში ჩვენ ტურიზმის სფეროში ველოდებით 300 მეტი ახალი განთავსების ობიექტის შექმნას, რომელიც 34700-ზე მეტ საწოლ ადგილს გაითვალისწინებს. ასევე დაგეგმილია, რომ მილიარდზე მეტი ლარის ინვესტიცია განხორციელდება მხოლოდ ამ მიმართულებით. გვექნება ასევე საკმაოდ აქტიური საკომუნიკაციო კამპანიები, განსაკუთრებით ახალ ტურისტულ ბაზრებზე, ეს არის სპარსეთის ყურის ქვეყნები, მათ შორის ამას ემატება ინდოეთი, ჩინეთი, დიდი ბრიტანეთი და სხვა პერსპექტიული ბაზრები. 2028 წლისთვის ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები 6.4 მილიარდ ლარს მიაღწევს და 11 მილიონამდე საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტი უნდა განხორციელდეს ჩვენს ქვეყანაში. ენერგეტიკა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულებაა. ამ პოლიტიკის მიზანს ენერგოდამოუკიდებლობის და ენერგოუსაფრთხოების მაქსიმალური გაძლიერება წარმოადგენს. 12 წლის შემდეგ წარმატებით განხორციელდა 63 ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობა, რომელთა დადგმული სიმძლავრეც 800 მეგავატამდეა, ხოლო მათი გამომუშავება 3 მილიარდ კილოვატ-საათს აღემატება. ასევე აშენდა ორი თანამედროვე თმოელექტროსადგური, ჯამული დადგმული სიმძლავრით 461 მეგავატი და წლიური გამომუშავება აქაც 3200 გიგავატ-საათს აღემატება. აქტიურად მიმდინარეობს განახლებადი რესურსების ათვისებაზე მუშაობა, როგორც ჰიდრო, ასევე ქარის და ასევე მზის სადგურების მიმართულებით. 13-24 წლებში აქტიურად მიმდინარეობდა გაზიფიცირების სამუშაოები, 377000 აბონენტს მიეცა ბუნებრივ გაზზე წტომა. ბუნებრივი აირით უზრუნველყოფილია დღეს შინამეურნეობების 92%, რაც ერთ-ერთი მაღალია მსოფლიოში. საფუძველი ჩაეყარა შავი ზღვის გადამცემი კაფელის პროექტს, რომლის მიზანშეწონილობის კვლევა დამთავრდა მიმდინარე წლის ივლისში. ეს პროექტი განხორციელებადია ტექნიკურ ეკონომიკურად და პროექტის განხორციელების ვადა არის შემდეგი რამდენიმე წელი. პროექტის დასრულება დაგეგმილია 2030 წლისთვის, რაც ქვეყანას საშუალებას მისცემს ევროპის მაღალი მსხვილდელობით ბაზარზე პირდაპირ წდომის. ენერგეტიკული სექტორის განვითარების კუთხით მომდევნო წლებში ასევე გაგრძელდება განახლებადი ენერგიების რესურსების ათვისება საქართველოს მთავრობის მიერ განხორციელებული მხარდამჭერი სქემების მეშვეობით. შემუშავდება ნახშირწყალბადების, ნავთობის და გაზის ძიებისა და მოპოვების ოპერაციების რეგულირების სამართლებრივი ჩარჩო. გაგრძელდება საქართველოს სხვადასხვა რეგიონში გაზისა და ელექტროენერგიის არქონე სოფლების გაზიფიცირება და ელექტროფიცირება. მომდევნო 4 წლის განმავლობაში გაზიფიცირების სამუშაოები 600 მეტ დასახლებულ პუნქტში განხორციელდება. საბოლოოდ 95%-ამდე იქნება შინამეურნეობების წილი, რომელსაც ექნება გაზზე წდომა. განსაკუთრებული ყურადღება დაეთმობა ქვეყანაში არსებული მაღალი და საშუალო ძაბვის ელექტროგადამცემი ხაზების, მათ შორის მეზობელ ქვეყნებთან დამაკავშირებელი ხაზების და ქვესადგურების მშენებლობა რეაბილიტაციას, რაც კიდევ უფრო განამტკიცებს ქვეყნის ენერგეტიკული სისტემის საიმედოობას და გაზრდის საექსპორტო შესაძლებლობებს. ქვეყნის სატრანსპორტო და ლოგისტიკური
პოტენციალის სრულად გამოყენების მიმართულებით მთავრობა მიზნად ისახავს სექტორის კონკურენტუნარიანობის გაზრდას და მდგრადი ეფექტური სატრანსპორტო კავშირების შექმნას, რომელიც მნიშვნელოვან როლს შეასრულებს ქვეყნის ეკონომიკური ინტეგრაციის გაძლიერებაში. ბოლო წლებში განსაკუთრებით გაიზარდა რეგულარული და არარეგულარული რეისებით გადაყვანილ მგზავრთა რაოდენობა. ამ მაჩვენებელმა 23 წლის მდგომარეობით 6 მილიონ მგზავრზე მეტი შეადგინა. 24 წლის პირველი ათთვის განმავლობაში ფრენები ხორციელდება 105 საჰაერო ხაზზე, კვირაში დაახლოებით 670 სიხშირით. 2024 წელს რეკორდული იყო შემოსული ავიაკომპანიების და ახალი ავიამიმართულებების მხრივაც. მრავალწლიანი პაუზის შემდეგ ბაზარზე Austrian Airlines და British Airways დაბრუნდნენ. გზავნაკადის ზრდის პარალელურად მიმდინარეობს საქართველოს აეროპორტების განვითარების პროცესი. ფინალურ ეტაპზე ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესია ასევე ანაკლიის ღრმაწლოვანი ნავსადგურის განვითარების პროექტი, კერძო პარტნიორის შერჩევის პროცესი დასასრულ ეტაპზეა. ასევე მიმდინარეობს პარალელურად სამშენებლო სამუშაოები. ანაკლიის ღრმაწლოვანი პორტი ოპერებას ყველაზე გვიან 2024 წლისთვის დაიწყებს. პირველი ფაზის დასრულების შემდეგ პორტის გამტარიანობა იქნება 600,000 კონტეინერი წელიწადში, ხოლო განხორციელებული ინვესტიცია 6 მილიონ დოლარამდე. უნდა აღინიშნოს 23 წელს საქართველოს ნავსადგურებმა რეკორდული რაოდენობის საზღვაო კონტეინერი გადაამუშავეს. 23 წელს ფოცსა და ბათუმში კონტეინერების ჯამურმა რაოდენობამ 700,000 გადააჭარბა. ეს 47%-ით დაიყო 2022 წელთან შედარებით. შემდგომ წლებში კიდევ მეტად გააქტიურდება საქართველოზე გამავალი სატრანსპორტო მარშრუტების, მათ შორის შუა დერეფნის მიმართულებით დამატებითი ტვირთების მოზიდვის კუთხით მუშაობა. დასრულდება რკინიგზის მოდერნიზაციის პროექტი, თითქმის გაორმაგდება ტვირთბრუნვა, 48 მილიონ ტონამდე გაიზრდება 27 მილიონ ტონიდან გამტარუნარიანობა. ამასთან დასკვნით ეტაპზეა ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო მონაკვეთის მშენებლობა, რომელიც შუა დერეფნის განუყოფელ ნაწილს წარმოადგენს. დაგეგმილია თბილისის ახალი საერთაშორისო აეროპორტის მშენებლობა ვაზიანის ყოფილი სამხედრო აეროდრომის ტერიტორიაზე, რომელიც მოიმსახურება ნებისმიერი ზომის საჰაერო ხომალდს და საქართველოს შესწენს რეგიონული ხაბის ფუნქციას. ახალი საერთაშორისო აეროპორტი მოგცემს საშუალებას, რომ 5 მილიონიდან ეტაპობრივად 20 მილიონ გზავრამდე გავზარდოთ ჩვენი შესაძლებლობები. გამარჯვებულია ასევე ქუთაის საერთაშორისო აეროპორტის ინფრასტრუქტურა, აქაც 1,700,000 გზავრიდან ჩვენ გეგმავთ, რომ 5 მილიონ გზავრამდე გავზარდოთ ქუთაისის აეროპორტის გამტარუნარიანობა. საქართველოსა და ევროკავშირის შორის სატრანსპორტო კავშირების გაძლიერების მიზნით გაგრძელდება მუშაობა შავ ზღვაზე ბულგარეთთან და რუმინეთთან პირდაპირ საბორნე ხაზების დამატებისა და მიმოსვლის ინტენსივობის გაზრდის მიმართულებით. ინტერნეტიზაცია და ციფრული ტრანსფორმაცია ასევე ჩვენი პრიორიტეტებია. საქართველოს მთავრობა ინტერნეტიზაციის განვითარების, ციფრული ტრანსფორმაციის მიზნით სახელმწიფო ინტერნეტიზაციის პროგრამის ფარგლებში ოპტიკურ ბოჭკოვანი ქსელით საქართველოს დაფარვას ახორციელებს, უკვე 1000 კილომეტრამდე დასახლებული, რომელიც დაფარავს 1000-ამდე დასახლებულ პუნქტს, რომელიც მოიცავს 500,000-ამდე ჩვენი ქვეყნის მოქალაქეს და ჯამურად პროექტის ფარგლებში 5000 კილომეტრამდე ახალი ოპტიკურ ბოჭკოვანი ქსელი აშენდება. გაგრძელდება მუშაობა საქართველოში ციფრული ხაბის განვითარების მიმართულებით. განხორციელდება ისეთი ქმედებები, როგორიც არის შავ ზღვაში ინტერნეტ კავშირის გაძლიერება, რაც საქართველოში ახალი დატა ცენტრების შექმნის მიმზიდველ გარემოს შექმნის. განხორციელდება მონაცემთა დამუშავების და შენახვის შესაძლებლობის გაზდისთვის მიმართული ღონისძიებები და საბოლოოდ დაიწყება ციფრული ეკონომიკის და საინფორმაციო საზოგადოების განვითარების ეროვნული ახალი სტრატეგიის, რომელიც ახლა დავასრულეთ მუშაობა, ამის განხორციელება. სამშენებლო პოლიტიკისა და სივრცითი განვითარების მიმართულებითაც აქტიური მუშაობა მიმდინარეობს. მიმდინარეობს ევროკოდების და ევრონორმების დანერგვა. განხორციელებული სამშენებლო რეფორმების საშუალებით ქვეყანა სულად გადავა ევროკოდების სისტემაზე და საბოლოო ჯამში უზრუნველყოფს თანამედროვე სამშენებლო მასალებისა და ტესტირების მეთოდების დანერგვას. ასევე ბაზარზე იქნებიან წარმოდგენილი მხოლოდ სერტიფიცირებული არქიტექტორები, ინჟინრები და ექსპერტები. მიმდინარეობს ასევე ჰიდროენერგეტიკული ნაგებობების უსაფრთხოების მონიტორინგის არსებული სისტემის სრულყოფაზე მუშაობა. გარდა ამისა, სივრცითი დაგემის მიმართულებით
დამუშავდება 10 ტერიტორიული ერთეულის სივრცითი და ურბანული გეგმა, რაც უზრუნველყოფს მათ გეგმა ზომიერ განვითარებას და გამორიცხავს ქაოტურ განუშენიანებას. ასევე მუშაობა მიმდინარეობს საქართველოს ერთიანი გენერალური სივრცითი გეგმის შემუშავებაზე. დღეს ჩემ სიტყვაში ვეცადე წარმოედგინა მოკლედის ძირითადი პრიორიტეტები, დარგობრივი მიმართულებები, რეფორმები, პროექტები, რომლებზეც ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს გუნდი აქტიურად მუშაობს. ბუნებრივია საქართველოს პარლამენტთან მჭიდრო კოორდინაციაში გავაგრძელებთ მუშაობას ამ რეფორმებზე. ძალიან ბევრია სათქმელი, მაგრამ დროის სიმცირის გამო ამით შემოვიფარგლები. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მადლობთ, ბატონო ლევან, ხოლმე დაიკავოთ თქვენი ადგილი. შემდეგი გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო. ბატონი დავით სონგულაშვილი. მოგესალმებით, მეგობრებო. რა თქმა უნდა, დღეს შევთვის ახლა აქ თქვენს წინაშე ყოფნა. სხვანაირად ემოციური არის და რვა წლის საპარლამენტო საქმიანობის შემდეგ გარკვეულწილად ამაღელებელი და ემოციური არის ახლა აქ ამ ფორმატში ყოფნა და მინდა პირველ რიგში თქვა, რომ შევთვის ძალიან დიდი პატივია ამ ისტორიულ შერობაში. საკანდელო საქმიანობის შემდეგ საქმიანობის მიმართულებით არსებულ გამოწვევებზე ჩემს კოლეგებთან ერთად მუშაობა, რომელიც რა თქმა უნდა ბატონი პრემიერ-მინისტრის მიერ ჩემი კანდიდატურის წარდგენა გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის პოზიციაზე განსაკუთრებულ პასუხისგებლობას მანიჭებს და მზად ვარ მეც, რომ მთელი ჩემი ძალა და ენერგია და გამოცდილება ამ სფეროს განვითარებას დავუთმო. ახლა სურს ძალიან მოკლედ შევაჯამო ის ოთხი წლის სამუშაოები, რომელიც დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური კომიტეტის პოლიტიკის ფარგლებში ჩემს გუნდთან ერთად ტიტულ თქვენგან და ერთად გავძიეთ და აღვნიშნო, რომ მიღწეული წარმატებები საკანდელო საქმიანობასა და საერთაშორისო თანამშრომლობის ფარგლებში. მოხარული ვარ, რომ ამ პერიოდის განმავლობაში არაერთი მნიშვნელოვან საკანდელო ინიციატივაზე ვიმუშავეთ, რომელიც მიმართული იყო როგორც სხვადასხვა სექტორული საქმიანობის მოწესრიგებაზე, ასევე ეკონომიკური რეფორმების საკანდებლო უზრუნველყოფაზე. ის გამოპროექტები, რომელიც ამ პერიოდის განმავლობაში მომზადდა, განხილვების სხვადასხვა საპარლამენტო ფორმატში ხელს უწყობდა ჩვენი ქვეყნის ისვლას და დარგების განვითარებისთვის ხელსაყრელი გარემოს შექმნას. კომიტეტი უნდა მზად იყო დიალოგისთვის და თანამშრომლობისთვის როგორც კერძო სექტორთან, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების და ეკონომიკური სექტორის ყველა წარმომადგენელთან. კომიტეტი ყოველთვის ქვეყნის წინაშე არსებულ ეკონომიკურ გამოწვევებზე და საჭიროებებზე ახდენდა შესაბამის რეაგირებებს და საპასუხო რეაგირებებს. მინდა გულწრფელად მადლობა გადაგიხადოთ ყველას თქვენი ჩართულობისთვის, კომიტეტის წევრებს ნაყოფიერი მუშაობისთვის, კომიტეტის აპარატს, რა თქმა უნდა, მაღალი კომპეტენციისა და პასუხისგებლობის გამოჩენისთვის და განსაკუთრებული მადლობა, რა თქმა უნდა, მეათე მოწვევის პარლამენტს და ბატონ შალოპაპუაშვილს თანამშრომლობისთვის, მეგობრობისა და მხარდაჭერისთვის ყველა იმ ინიციატივებზე, რომელიც კომიტეტს საკმაოდ მრავლად ჰქონდა. და ბოლოს, რა თქმა უნდა, ასევე განსაკუთრებული მადლობა ჩვენს აღმრჩეველს, რომლებმაც გამოგვიცხადეს დომა და მეპირადად 2016 წლიდან მომცეს შესაძლებლობა კომპეტენციის ფარგლებში გამეკეთებინა და მაქსიმუმ ქვეყნის განვითარების და ეკონომიკური წინსვლისა და მოსახლეობის კეთილდღეობისთვის. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ როგორც პარლამენტის წევრს მეათე მოწვევის, ასევე აპარატს და ჩვენს აღმრჩევლებს, რა თქმა უნდა. ახლა თქვენის ნებართვის ვისაუბრებ საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის განვითარების პრიორიტეტების შესახებ. თავდაპირველად სურს მოკლე ექსკურსი გავაკეთო ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის შესახებ, რაც ცხადი დასანახი და მარტივი აღსაქმელია ციფრებში. შემდეგ კი გადავალ უშუალოდ სოფლის მეურნეობის განვითარების მიმოხილვაზე. მეგობრებო, დღეს ჩვენი ქვეყანა განსაკუთრებული გამოწვევების წინაშეა რეგიონში და შექმნილი რთული ვითარების გამო და ყოველთვის გამო და ყველასათვის ცხადია, რა ურთულესი გზის გავლა გვიწევს გარეშოკების გათავის დაცვისთვის, რომ არა პასუხისგებლიანი გუნდის ყოფნა დღეს ხელისუფლებაში არსებულ არასტაბილურ მდგომარეობაში შეიძლება საქართველოს გვეხილა. მაგრამ დღეს ჩვენი მთავრობა და ჩვენი გუნდის საზრუნავი მხოლოდ ის არის, თუ როგორ გავაუმჯობესოთ და კიდევ უფრო მიმზიდველი გავხადოთ ჩვენი ქვეყნის საინვესტიციო გარემო, როგორ გავაგრძელოთ ყველა დარგში მიმდინარე რეფორმები და როგორ გავუმკლავდეთ გარეთულ შიდა გამოწვევებს. ეს
ეს შედეგები, რა თქმა უნდა, რომელიც ჩვენ ეკონომიკაში გვაქვს დაწყებული ბიუჯეტის ზრდიდან 2012 წლიდან დღემდე და გეგმარაც გვაქვს 2028 წლამდე, შედეგი, რომელიც გვაქვს ქვეყნის ეკონომიკის ზრდის 2012 წლიდან დღემდე და რა გეგმაც გვაქვს 2028 წლამდე, რა თქმა უნდა, თავისით არ მოსულა. ეს არის სწორედ ეფექტიანი ეკონომიკური პოლიტიკის და თანამედროვე მუშაობის შედეგი, რომელსაც ჩვენი ხელისუფლება ახორციელებს. ქვეყნის სტაბილურ მშვიდობიან და ბიზნესის თავისუფლების შესახებ გარემოს ქვეყანაში და ამ ციფრებზე და ამ დეტალებზე ბატონმა ლევანმა ამოწურავად ისაუბრა სიღრმეში, ვარ შევიდეთ. ასეთი ნაყოფიერი მუშაობისთვის, რა თქმა უნდა, დიდი მადლობა გადაუხადო ყველას, განსაკუთრებით ჩვენს პრემიერ-მინისტრს და გუნდს, რომელიც მუდმივად მზად არის ქვეყნის წინაშე ზრუნვის და ამოცანების შესასრულებლად. გარემოს დაცვა და სოფლის მეურნეობის განვითარება მოიხსენება სოფლის მეურნეობა და სოფლის განვითარება ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რგოლია. შესაბამისად, აღნიშნული მიმართულების განვითარება, თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვა და საერთაშორისო პრაქტიკის გაზიარება პირდაპირ აისახება მოსახლეობის კეთილდღეობაზე. საქართველოს მთავრობამ ბოლო 12 წლის განმავლობაში შედეგზე ორიენტირებული ნაბიჯები გადადგა სოფლის მეურნეობის განვითარების ხელშეწყობისთვის, რაც სხვადასხვა სახელმწიფო პროგრამის განხორციელებით შეგვიძლია შევაფასოთ. ამცირე სტატისტიკაც მოვიყვანო და აღვნიშნო, რომ მაგალითად შეღავათიანი აგროკრედიტის პროგრამის ფარგლებში ჯამში 57000-მა ბენეფიციარმა ისარგებლა 6.5 მილიარდი ლარის შეღავათიანი სესხით, შეიქმნა 400-ზე მეტი გადამამუშავებელი საწარმო და შემნახველი ობიექტი, 7500 ერთეული ფერმერთა ტექნიკა დაფინანსდა 120 მილიონი ლარით, დანერგემომავალი პროგრამის ფარგლებში 360 მილიონი ლარის ინვესტიციის შედეგად 23600 ჰექტარზე გაშენდა ახალი ბაღები. განსაკუთრებული ყურადღება მინდა გავამახვილო მევენახეობა მეღვინეობაზე და ხაზი გაუსვა იმს დასაც, რაც გვაქვს ამ სექტორში. ვენახების ფართობი, რომელიც გაზრდილია 70%-ით, ყურძნის გადამუშავება 52000 ტონიდან 300000 ტონამდე გაზრდილი, ღვინის ექსპორტი 65 მილიონი დოლარიდან 259 მილიონ დოლარამდე გაზრდილი, მევენახეების შემოსავალი 70 მილიონი ლარიდან 350 ლარამდე გაზრდილი. საქართველოს სოფლის მეურნეობის შემდეგი ეტაპის განვითარება მისი პოტენციალის მიზნობრივი გამოყენებასა და საინვესტიციო პოლიტიკის განსაზღვრას ეხება. ამ პროცესში მნიშვნელოვანია სოფლის ტიპის დასახლებების განვითარება და სოფლის მეურნეობაში ჩართული მოსახლეობის ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესება. მომავალი 4 წლის განმავლობაში სოფლის მეურნეობის დარგის მხარდასაჭერად და დაგეგმილია 3 მილიარდ ლარამდე ფინანსური რესურსის გამოყოფა, სურს რამდენიმე მნიშვნელოვანი მიმართულება წარმოგიდგინოთ, რაზეც სამინისტროს განსაკუთრებული აქცენტი ექნება გაკეთებული. ესენია სოფლის მეურნეობის პირველადი წარმოების, გადამამუშავებელი და რეალიზაციის პროცესების გაუმჯობესება, თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვა, სერვისების ხელმისაწვდომობა და ახალი სასოფლო სამეურნეო პროექტების განვითარება, ფერმერებისა და მეწარმეების ცოდნის ამაღლება და მათთვის საჭირო ინფრასტრუქტურის უზრუნველყოფა, აგროდაზღვევის სისტემის გაუმჯობესება და სამელიორაციო მომსახურების გაძლიერება, რაც ხელს შეუწყობს სოფლის მეურნეობის მდგრად განვითარებას და დარგის ეკონომიკურ პოტენციალის ზრდას. გარდა ამისა, გაგრძელდება ისეთი მნიშვნელოვანი პროგრამები, როგორიცაა სოფლის მეურნეობის პირველადი წარმოების, გადამამუშავებელი და შენახვა რეალიზაციის პროცესების ხელშეწყობა, ფიზიკური და იურიდიული პირების სიაფი და ხელმისაწვდომი ფულადი სახსრების უზრუნველყოფა, აგრარული დეფიციტური პროფესიების მხარდამჭერი პროგრამები, სასოფლო სამეურნეო საქმიანობით დაკავებული პირებისთვის რისკების შემცირების მიზნით დაიხვეწება აგროდაზღვევის პროგრამა, მრავალწლიანი კულტურების ბაღების გაშენების ხელშეწყობა, სოფლის მეურნეობის პროდუქციის ახალი გადამამუშავებელი და შემნახველი საწარმოების ინფრასტრუქტურის შექმნა და თანამედროვე საწარმოო ხაზით აღჭურვა. ერთწლიანი სასოფლო სამეურნეო კულტურების პირველადი წარმოების ხელშეწყობა და ასევე წარმოებისათვის თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენება. სასათბურე მეურნეობების განვითარება, სხვადასხვა სახის სასოფლო სამეურნეო ტექნიკა, მათ შორის მოსავლის ამღები თანადაფინანსება. განსაკუთრებით მინდა ხაზი გაუსვა, რომ შეიქმნა ფერმერული მეურნეობების ადმინისტრირების თანამედროვე სისტემა, მათ შორის ფერმერული მეურნეობის რეესტრი და მიწის ნაკვეთების იდენტიფიკაციის სისტემა, რა თქმა უნდა, საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკის გათვალისწინებით. საკანონმდებლო დონეზე დარეგულირდება საძოვრების
გრადი მართვა და დაინერგება ფერმერთა კოოპერირების ახალი მოკრილი მექანიზმები ფერმერებისა და წარმოებელი ორგანიზაციების ურთიერთთანამშრომლობის სტიმულირებისათვის. მნიშვნელოვანი ყურადღება დაეთმობა ჩვენი ქართული ღვინის პოპულარიზაციას, მის განვითარებაზე ზრუნვას. ქართული ღვინისა და სხვა აგროსასურსათო პროდუქციის ცნობადობის ამაღლების მიზნით განხორციელდება მარკეტინგული აქტივობები და ბაზრების დივერსიფიკაციაზე მიმართული პროგრამები. აღნიშნული სამუშაოების გაწევის შემდეგ მოლოდინი გვაქვს, რომ 2028 წლისთვის ღვინის ექსპორტმა $500 მილიონი უნდა შეადგინოს. აგრობიზნესის გამომუშავებამ 24 მილიარდ ლარს უნდა მიაღწიოს, ხოლო აგროსასურსათო პროდუქციის ექსპორტმა $3 მილიარდს. რაც შეეხება წყალსაცავების, სარწყავი და დამშრობის სისტემების მოდერნიზებისა და რეაბილიტაციის სამუშაოებს, ფიქრობ 50,000 ჰექტარზე ბეთფართობზე 70,000 ფერმერულ მეურნეობისთვის შეძლებს სამელიორაციო მომსახურების გაუმჯობესებას. ამ მიმართულებით განსაკუთრებით საინტერესოა ილტოზე საირიგაციო დანიშნულების წყალსაცავის პროექტირება და მშენებლობის სამუშაოების დაწყება. მოგეხსენებათ, რომ აღნიშნული წყალსაცავი კახეთში 40,000 ჰექტარზე მეტ მიწის ფართობზე გარანტირებულად გაზრდის წყალუზრუნველყოფის ხარისხს, რაც სოფლის მეურნეობის სექტორში დასაქმებულ 50,000-ზე მეტი ოჯახის სოციალურ-ეკონომიკური პირობების გამოჯობესებაზე იქონიებს გავლენას. მნიშვნელოვანი აქცენტი გაკეთება აკვაკულტურის განვითარების ხელშეწყობაზე, აკვაკულტურის წარმოების ზრდის ხელშეწყობა გააჩენს ახალ შესაძლებლობებს და მოიზიდავს ინვესტორებს. 2028 წლისთვის დასრულდება DCFTA ვალდებულებებიდან გამომდინარე სურსათის უნებლობის, ვეტერინარიისა და მცენარეთა დაცვის სფეროში მოქმედი ეროვნული სტანდარტების ევროკავშირის მოთხოვნებთან დაახლოება. გაგრძელდება აქტიური მუშაობა სოფლის მეურნეობის სახელმწიფო ლაბორატორიის შესაძლებლობების გაძლიერებისთვის, რაც მომხმარებლისთვის უნებელი სურსათის მიწოდების ერთ-ერთ მნიშვნელოვან კომპონენტს წარმოადგენს. ხელი შეეწყობა გარემოსთან ადაპტირებული კლიმატგონივრული სასოფლო-სამეურნეო პრაქტიკის გავრცელებასა და ბიოწარმოების განვითარებას. მეგობრებო, რაც შეეხება გარემოს დაცვის პოლიტიკას, ამ მიმართულებით ორიენტირებულები ვართ ქვეყნის ბუნებრივი რესურსების დაცვის მდგრადი განვითარებისა და ეკოლოგიურ მდგომარეობის უზრუნველყოფაზე, რომელმაც ხელი უნდა შეუწყოს ქვეყნის მდგრად განვითარებას და ჩვენი საცხოვრებელი გარემოს მდგომარეობის გაუმჯობესებას. გარემოს დაცვითი სტანდარტები სრულად დაუახლოვდება საქართველოსა და ევროკავშირის შორის ასოცირების შეთანხმებით განსაზღვრულ მოთხოვნებს. სტიქიური მოვლენების საფრთხის ქვეშ მყოფი დასახლებებისა და ინფრასტრუქტურის უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად გაგრძელდება მუშაობა ადრეული შეტყობინებების სისტემების გაუმჯობესების მიმართულებით. განხორციელდება წყლის რესურსების მართვის რეფორმა და ქვეყანა გადავა მდინარე საუზო მართვის ევროპულ მოდელზე. გაგრძელდება მუშაობა წყლისა და ჰაერის ხარისხის მონიტორინგის გაუმჯობესების მიმართულებით. სამრეწველო სექტორიდან დაბიძურების შესამცირებლად 2026 წლიდან ამოქმედება ახალი სტანდარტები, მათ შორის ჰაერის ხარისხის გაუმჯობესების მიზნით დადგინდება ახალი მოთხოვნები, დაიხვეწება გარემოს ზემოქმედების შეფასების პროცედურები და გარემოს დაცვითი ნებართვები გაიცემა ერთი ფანჯრის პრინციპით. ბიომრავალფეროვნების შენარჩუნებისა და მდგრადი განვითარების ხელშეწყობის მიზნით განსაკუთრებული აქცენტი გაკეთდება დაცული ტერიტორიების გაფართოებასა და რაჭა-ლეჩხუმი, ქვემო სვანეთი, სამეგრელო ზემო სვანეთი და განვითარების მიმართულებებს. 2028 წლისთვის დაცული ტერიტორიების ფართობი დამატებით 100,000 ჰექტრით გაიზრდება. ხოლო რაც შეეხება ტყის აღდგენას, 2030 წლისთვის აღნიშნული ღონისძიებები დამატებით 20,000 ჰექტარ ფართობზე განხორციელდება. საერთო ჯამში ჩვენი ვიზანია საერთაშორისო პარტნიორებთან თანამშრომლობით გაიზარდოს ქვეყნის როლი და გავლენა გლობალურ ასპარეზზე, რათა საქართველო იყოს ღირსეული და სანდო პარტნიორი სხვადასხვა ეკონომიკური თანამშრომლობის ფარგლებში ბიზნეს მისაღწევად კი აუცილებელია რეფორმების გაგრძელება, ქვეყნის რესურსების და პოტენციალის სრული გამოყენება. საქართველო ჩამოყალიბდება როგორც ეკონომიკურად ძლიერი ინფრასტრუქტურულად განვითარებული ევროპული სახელმწიფო, რომელიც გააერთიანებს და გამოიყენებს არსებულ პოტენციალს, ყველა შესაძლებლობას და საერთაშორისო ურთიერთობებს ქვეყნის უკეთესი მომავლისთვის. რა თქმა უნდა, დიდი მადლობა თითოეულ თქვენგანს ყურადღებისთვის. კიდევ ერთხელ მინდა, რომ მე-11 მოწვევის პარლამენტს წარმატებები გისურვოთ. დიდი მადლობა იმ თანამშრომლობისთვის, რომელიც მე ამ პერიოდის განმავლობაში
პარლამენტის ტიტულს ერთად და პარლამენტის აპარატთან ერთად ჰქონდა კიდევ ერთხელ ამას ხაზები და გაუშვა და დარწმუნებული ვარ, რა თქმა უნდა, რომ პარლამენტის განსაკუთრებული მხარდაჭერით და ჩვენი მხრიდანაც, ჩვენი სამინისტროს მხრიდანაც დავისტავა ცხადია ტიტულ საკითხთან დაკავშირებით აქტიური თანამშრომლობა გვექრება როგორც კერძო სექტორთან, ასევე ტიტულ კომიტეტთან, ტიტულ შესაბამის კომიტეტთან, რომელიც საკითხებიც გვექრება აქტიურად სამუშაო და წარმატებებს ტიტულ თქვენგანს და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. რა თქმა უნდა, აუცილებლად დავამატებ მადლობას იმ სამაჟორიტარ ოლქს, რომელსაც წარმოადგენდი წინამოწვევის პარლამენტში, გურჯარის, საგარეჯო სიღნაღის და დედოფლისწყაროს მუნიციპალიტეტებს და შესაბამისად სამაჟორიტაროს თითოეულ არჩევანს, რომელსაც ხარი დაგვიჭირა და დღეს აქვარი ამ სამაჟორიტაროს წარმოადგენ დღესაც აფორმატში და ეს ფაქტობრივად ჩვენ ბოლო შესაძლებლობარი პარლამენტიდან ასე მივმართა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ.